დაიცავთ სოციალური დისტანცია და გამოიყენეთ პირბადე. შეზღუდვების მოხსნის ფონზე სოციალური პასუხისმგებლობა განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. ეს საზოგადოებას მთავრობის მეთაურმა ჯანდაცვის მინისტრმა და დაავადებათა კონტროლის ცენტრის დირექტორმა კიდევ ერთხელ შეახსენეს. Дарчи сахши дроби дасрул да ахла висцавлот цховреба коронавирустан. Эпидемиологиური ვითარება საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე განიხილეს და ლევან ფოჩხუა გვერდება ამ თემით. Ლევან, რას უნდა ველოდ თუ რეკომენდაციებს არ გავითვალისწინებთ? Диах, როგორი ეპიდემიოლოგიური სურათი გვექნება ქვეყანაში ახლო მომავალში ეს ჩვენზე საქართველოს მოქალაქეებზია დამოკიდებული იქიდან გამომდინარე თუ რამდენად დავიცავთ რეკომენდაციებს. ქვეყანას რომ ეკონომიკური აქტივობის გამოცოცხლება სჭირდება, ამაზე არც არავინ დაობს, მაგრამ ყველაფრის გაკეთება ისე რომ ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური ფონი არ დამძიმდეს, დიდწილად სამოქალაქო პასუხისმგებლობაზეა დამოკიდებული. Საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ დღეს პრემიერ-მინისტრმა, ჯანდაცვის მინისტრმა და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა მოქალაქეებს მოუწოდეს რომ საზოგადოებრივი ხშეყრის ადგილებში, დახურულ სივრცეებში, ტრანსპორტში აუცილებლად დაიცვან ფიზიკური დისტანცია და ატარონ პირბადე, რადგან ის კორონავირუსისგან დასაცავად ამ დრომდე რჩება უნივერსალურ საშუალებად. Მით უფრო რომ დარგის სპეციალისტებისგან ნაგერ უკვე მერამდენად ვისმენთ მოწოდებას, რომ ჩვენ უნდა შევძლოთ კორონავირუსთან თანაცხოვრება, თანაცხოვრება კი COVID-19-ის თამაშის წესების გაზიარებასაც გულისხმობს, ყოველ შემთხვევაში მანამდე, ვიდრე პანდემია არ დასრულდება. Მას შემდგომ, რაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი სრულად ამოქმედდა, დღეს ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ღია რესტორნები, სავაჭრო ცენტრები, მოლები, ყველა სახის ბაზრობები არის გახსნილი. რეალურად ფაქტია ის, რომ ყველაფერი ეს იწვევს ქვეყანაში, ქალაქში, ჩვენს მოქალაქეების მობილობის ზრდას, რაც რა თქმა უნდა თავისთავად ვირუსის გავრცელების შემდგომ უფრო მეტ რისკს ქმნის. ვირუსი ჩვენ არ დაგვიმარცხებია. მე მინდა თითოეულ ჩვენს მოქალაქეს მოუწოდო ყოველთვის ვატაროთ ნიღაბი, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ვართ საზოგადოებრივ ტრანსპორტში, მაშინ, როდესაც ვართ თავშეყრის, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში. ეს არის ის სამოქალაქო პასუხისმგებლობა, რომელიც არის მარტივი და რომელიც ჩვენ შეგვიძლია ყველამ გავაკეთოთ. ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ეკონომიკა გავხსნათ და ადამიანებს მივცეთ საშუალება აღიდგინონ ის შემოსავალი, რომელიც მათ ჩვეულებრივი COVID-ამდე პერიოდში ჰქონდათ. ჯანდაცვის სამინისტრო და მთავრობა ვალდებულია და გააკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ გეგმა, რომელიც არის ეფექტური და ეს გეგმა გახლავთ შემდეგი: სწრაფი გამოვლენა ვირუსის, სწრაფი მკურნალობა და ადამიანის სწრაფად სოციუმში დაბრუნება. ჩვენ მოქალაქეებისგან ჩვენ რა თქმა უნდა მოვითხოვთ, რომ იყოს მკაცრად დაცული ყველა ის ღონისძიება და მოთხოვნა, რომელიც უკვე ჩვენ ცხოვრების გარკვეულ კულტურად და წესად იქცა, განვაგრძოთ და ინტენსიურად მოვიხმაროთ ნიღბები ისეთ საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში, სადაც ეს არის მოწოდებული, ვინაიდან მხოლოდ მსგავსი ქცევა და ქცევის ნორმა არის იმის გარანტი, რომ ჩვენთან არ მოხდეს ინფექციის ძალიან მაღალი გავრცელება. დამშვიდების საფუძველი არ გვაქვს და არ უნდა მივეცეთ ილუზიას, რომ ჩვენ დავამარცხეთ კორონა. არა ბატონო, კორონავირუსული ინფექცია ქვეყანაში არის, აუცილებელია პირბადის ხმარება. Პირდაპირ პროცენტს გეტყვით. თუ მე ვარ ინფიცირებული და მიკეთია პირბადე და თქვენ ბრძანდებით ასე ჩემთან ერთად და ჯამთელი, მაშინ და ორივეს გვიკეთია პირბადეები, ალბათობა იმისა, რომ არ გადაგედოთ ინფექცია არის 95%. თუ ერთს გვიკეთია და მე ვარ თქვათ ინფიცირებული და თქვენ არა, მაშინ ეს ალბათობა დაიწევს სადღაც 50%-ამდე. მე გუშინ გავისეირნე ქუჩებში რამოდენიმე პარკში და ვნახე, რომ სამწუხაროდ ჩვენი თანამოქალაქეების უმრავლესობა არ იცავს არც დისტანციას და არ იცავს არც პირბადის ხმარებას. Მოქალაქეების დიდმა ნაწილმა, როგორც ჩანს, მიიჩნია, რომ საფრთხემ ჩაიარა და ინდივიდუალურ დაცვის საშუალებებს ყურადღებას აღარ აქცევს. ამას ალბათ ჩვენი მაყურებელი შეამჩნევდით, რომ სკვერებში, დახურულ სივრცეებში სულ უფრო ნაკლებ ადამიანს უკეთია პირბადი, ამიტომ დღეს დადგა საკითხი გამკაცრდეს სანქციები ადამიანების მიმართ, რომლებიც არ ემორჩილებიან ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციებს. დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ მოუწოდა ჯანდაცვის და იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეებს შეიმუშაონ საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც ასეთი ადამიანების დაჯარიმებას გულისხმობს. ვარაუდობენ, რომ ჯარიმებს პრევენციული ხასიათიც ექნება. თქვენ გახსოვთ, რომ საგანგებო მდგომარეობის დროს ჩვენ მქონდა საკმაოდ მაღალი ჯარიმები დაწესებული, რომელიც უკვე საგანგებო მდგომარეობის ამოწურვის შემდეგ ვეღარ ჩაითვლება პროპორციულად ყოველდღიური ხშირი ინდივიდუალური გამოყენებისთვის. საჭიროა უფრო რაციონალური
ჯარიმების შემოტანა და საჭიროა ახალი ზომების განსაზღვრა იმისათვის, რათა შესაბამის სამსახურებს უკვე ყოველდღიურ რეჟიმში მიეცეთ საშუალება, რომ ასეთ დარღვევებზე რეაგირება მოახდინონ. ეს ოდენობები ჯარიმების უნდა იყოს გონივრული, უნდა ჰქონდეს მას პრევენციული ეფექტი და ამავე დროს მოქალაქეებს ის დამატებით სოციალურ პრობლემებს არ უნდა უქმნიდეს. Დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ იმ შემთხვევაში, თუ მოქალაქეები არ დაიცავენ სოციალურ დისტანციას და არ გაიკეთებენ პირბადეს, ქვეყანაში პერიოდულად უნდა ველოდოთ, რომ ეპიდემიოლოგიური კერები გააქტიურდება და საერთო სურათი დამძიმდება. ველოდებოდით, რომ ზაფხულის მოსვლასთან ერთად COVID-19 გაქრებოდა, მაგრამ ამ ეტაპზე მხოლოდ ზაფხული მოვიდა. გმადლობთ, ლევან ფოჩხუა იყო. Да, хоть чем-то.